ახალციხისმკვიდრი რობერტ აკოფიანი 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე საკუთარ პოზიციას ვერ აფიქსირებს. მისი განმარტებით საარჩევნო უბანზე მისულს განუცხადეს, რომ ამ მორჩეველთა ერთიან სიაში დაფიქსირებული არ არის. რობერტ აკოფიანი ეგრეთ წოდებულ ხუთსართულიანების დასახლებაში ცხოვრობს. იგი დღეს 29 პირველ უბანზე იმყოფებოდა, სადაც აღნიშნული დასახლების მკვიდრები კენჭისყრის პროცედურებს გადიან, მაგრამ მისი სახელი და გვარი არც ერთ უბანზე დაფიქსირდა. მას ხმის მიცემასთან დაკავშირებით პრობლემა პირველად შეექმნა. Ere tsavedi ikit gen. Ikat kompyuter stainakha manats utkhara arakhar. Za ikhara var. Me aha tsotskhali var, akha var, rogort var var. Amerikashi khomar var. Artkudari var. Ushakatsi var. Binamak samkhedro da sakutari sakhli mak. Sa prapista akha. Aha urderi ananas pasport. აწყურში მდებარე უბანზე არსებულ დარღვევებზე საუბრობენ დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოსათვის ახალციხის შტაბის წევრები. მათი მტკიცებით ახალციხის ციხის დირექტორი გუჯა ბიჭაშვილი აწყურში მოსახლეობას 51 ნომრის შემოხაზვას ურჩევდა. გარდა ამისა, უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე ვიდეოკამერით არჩევნებში მონაწილეებს აფიქსირებდა. ციხის დირექტორი აღნიშნულ ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ მსგავს ფაქტებს მისი მხრიდან ადგილი არ ქონია. დილით ჩავედი ჩემს საკუთარ სოფელში აწყურში, მივეცი ხმა. გამოვიარე, წამოვიდით. ერთმა კაცმა დამიდასტუროს მაინც და მითხრა და ხმას არ ვიღებ. აგერაო, რამჩნევთ რომ ქალაქში ვარ, ხო? სოფელ აწყურში ნომერ 35-მე უბანზე რაბათის ციხის დირექტორი გუჯა ბიჭაშვილი ხმამაღლა აცხადებს, რომ არასამთავრობოს წარმომადგენლები, დამკვირვებლები ყველა არის ნინო ბურჯანაძის მხარდამჭერი და ნინო ბურჯანაძის გამოგზავნილი ხალხი, რაც სიმართლეს მართლა არ შეესაბამება და ჩვენ ეგეთი ხალხი რეგისტრირებული არ აკყვავს და ხმამაღლა პროვოკაციულ განცხადებებს აკეთებს, რაზეც ასევე მობილიზებული იყო კომისიის თავმჯდომარეები და ისინი და მე მგონი გაიყვანეს იქიდან და აღნიშნულზე საჩივარიც დაფიქსირებულია. ვეღაცა შეგაცვის მიგინებია თუ უკვირია თუ ესეთ რაღაც რა. მე თუ ჯერავ ჩემი ისიც არ ვიცი ვინ იყვენ. ვინ ვისე კამათ, ამიტომ მე არ მიხება ეგ. მე გარეთ არ გავსულა. პირადად უბანზე არანაირი იცით ადგილი არ ქონია, იცითედი იყო გარეთ ქუჩაში იყო შელაპარაკება მოხდა. და არაფერი სულ მალე რაღაც წამებში დასულდა ეს ყველაფერი. აგიტაციას უბანში ქუჩაში იყო ესეთი შემთხვევები, რომ შემოხაზოთ 51. ვინ იძახდა ამას? ახლა კონკრეტულად ვერ სახელი და გვარებით არ ვიცი. ახალციხის 29 უბანზე ქართული ოცნების აქტივისტები დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოსათვის წარმომადგენელმა ტიგრან გრიგორიანმა აგიტაციის განხორციელებაში დაადანაშაულა. აღნიშნული ფაქტი უბნის კომისიის თავმჯდომარე მოარყო. ინფორმაცია არ დაადასტურეს არც კოალიციის წარმომადგენლებმა. გავჩერდით აქა, ბირჟავდით ბიჭებთან ერთად და ოცნების ბიჭებიდან გაჩერებულები იყვნენ იქიდან და ეუნებოდნენ ხალხს 51 დახაზეო. მე რამდენჯერ გავაფრთხილე რომ არ უნდა 51-ის და აი არავინ არაფერს არ ლაპარაკობს. ხალხი თავისი იმედით რაც უნდა დახაზონ. ეგ პროვოკაცია სუფთ არის და მე ვიცი ვინც ამ უზვა ტიგრანად არის ერთი ისაა თვითონ პროვოკატორი და თვითონ აკეთებს მასას მასეთ რაღაცას და აუ ჩვენ გვაბრალებს ხო არაფერი. აი გდგევართ პირიქით და რო არაფერი ინციდენტი თანაც სადგევართ ხომ ხედავთ 50-100 მეტრის დაშორებით ვართ საარჩევნო უბნიდან. არავითარი ფაქტი არ ყოფილა. შენობაში მით უმეტეს გარეთაც ახლა გამოვდივართ ხოლმე რაღაცა და არაფერი ეგეთი არ არის. მსგავსი. ოცნების კი არა, არც ერთი პარტიის წარმომადგენლები არავით არ აგიტაციას არ ატარებენ. დარღვევები დაფიქსირდა ახალციხის 18 პამაჯის სომხურენოვან უბანთან. როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ექოსთან საუბარში აცხადებს, ნინო ბურჯანაძის პლაკატებსა და ბუკლეტებს ახალგაზრდების საარჩევნო უბნის ეზოში არიგებდნენ. აღნიშნულ უბანზე სხვა სახის დარღვევები არ დაფიქსირებულა. გარდა იმისა, რომ სკოლის ეზოში, სადაც უბანია განთავსებული, ნინო ბურჯანაძისა და გიორგი მარგულაშვილის პლაკატები იყო გამოკრული, აცხადებს კომისიის თავმჯდომარე. ექოს გადამღებ ჯგუფს საარჩევნო უბნის შესასვლელში მხოლოდ მარგულაშვილის პლაკატები და სხვა სააგიტაციო მასალა დახვდა. ჩვენ არ ვიცით, ჩვენ შიგნით აქ ამ დარბაზში და შიგნით არაფერი მაგრეთი არ ყოფილა, არ მომხდარა. მე მოვიდა ერთი დამკვირვებელი, არ ვიცი, გითხრა რომ რა ხდება გარეთ, მე გავედი და ეს პლაკატები ჩამოახსნევინე. პლაკატები გარეთ ზაბორთან იყვნენ ზევით. შეხვდი იქ ესეთ ფაქტს, რომ პლაკატები რიგდებოდა და ბუკლეტები, ანუ აგიტაციის მიზნით, სხვა არაფერი სიტარღო არ ყოფილა. ყველაფერი მიმდინარეობს ფარგლებში, ნორმალურად კი.
ბურჯანაძე იყო, ბურჯანაძის ბუკლეტები იყო. აი აქ კიბებზე რო ჩავედით გარეთ ეზოში. არ ვიცი ხა მაცხოვრებლები, მაგრამ ახალგაზრდა ბიჭები იყვნენ. საპრეზიდენტო არჩევნებს სამცხე-ჯავახეთში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი დავით დარჩიაშვილი აგვირდება. მისი თქმით, რეგიონში ქართული ოცნების მხრიდან კანონდარღვევის მცდელობებს აქვს ადგილი, რაც შეეხება არჩევნების წინადღეს აქ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ფაქტების დაფიქსირდა, განაცხადა დავით დარჩიაშვილმა. ჩვენმა იმის გარკვევის მცდელობა ვინ მისაძლევს ხმას, ეს დაახლოებით ის არის პრაქტიკაში, რაზეც ჩვენ გვედავებოდნენ ხოლმე წინასწარ ხდება ადამიანების განწყობა, დაშინების ელემენტებიც არის აქ, რომ თქო თავისუფალი ნება კი არ გამოვლინდეს, არამედ ასე თქო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით მოხდეს არჩევნებში იმ პროცენტის აღება, რაც სურს მართველ კოალიციას. შინაგან საქმეთა სამინისტრო 2013 წლის არჩევნებთან დაკავშირებით სპეციალური განცხადება გაავრცელა. სამინისტრო პოლიტიკურ პარტიებსა და მოქალაქეებს მოუწოდებს თავი შეიკავონ პროვოკაციული ქმედებებისა და სამართალდარღვევებისგან. პოლიცია ნებისმიერ მსგავს ფაქტზე მყისიერ რეაგირებას მოახდენს და კანონით გათვალისწინებულ შესაბამის ზომას მიიღებს. რა თქმა მია განცხადებაში.